Kahve bahçeme mi kopruyorum? Başka bir şey istedim. Tabii ki mesela çalışıyorum. Oru video kredi ama istedim yani kuasta. Ama o sistemi ona basmanızı kalmıyor. Ne kadar nasıl geçirilir var mı kopruyorum? Kesin nasıl geçirilir? Kayıvayız. Kayıvayız komunizmleri. Da más fácil. Son Estaba cuando presentas días, Kairi, si no bien está tan poco, te tengo que ir chica. Tú, Raza Gaiara, Kairi, si no bien más atrás, poco, te tengo que ir. ¿Sabes si chamo cali de ti? O es que la pistónita gente me compró. Está bien, Nishnovani, está bien. Está en el da, Oulis Montsueli, está bien, Bebri, სასიამოვნო დღეებისა სასიამოვნო პერიოდების მომხრელი დროა მეგობრებო 2014 წლიდან დღემდე როდესაც 2014 წელს ჩამოყალიბდა ეს კომპანია და გამოიტანა მსოფლიოს ხალხების წინაშე ყველა ხალხის წინაშე გამოიტანა ტექნოლოგია რომელიც არის დღეს კომარიობის ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე საინტერესო, ყველაზე უალტერნატივო და ყველაზე მომხიბვლელი დღეს კომარიობის. ჩემო მეგობრებო, რა არის ეს ტექნოლოგია? ეს ტექნოლოგია არის Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგია, რომლის შესახებაც თანდათანობით სლაიდების მიხედვით მოგახსენებთ მე. ჯერ კიდევ ადრე იმ დროს, როდესაც თანამედროვე ავტომობილები და თანამედროვე მანქანები არც იყო შემოღებული, არც ის წინ უფრო მეტი 100 წლის წინ, ერთმა მხატვარმა დახატა აი ასეთი სურათი, სადაც იწინასწარმეტყველა, რომ და აი შეხედეთ და გენიალური ფანატიკოსი იყო ეს მხატვარი, იწინასწარმეტყველა, რომ აი ასე ჰაერში, თითგზებზე, აი ასეთი ეს და აი ამ ეს და კადებზე აი ესეთი ტრანსპორტი ივლის. ივლია. დახედავ, აი მეორე ნახატი, სადაც ზუსტად თანამედროვე მოტორებლების გავრცელდა ტრანსპორტი მოძრაობს ის გზებზე. მეგობრებო, ვიდაც ნანახი აქვს და მე ვიცი რომ აქ არიან ადამიანები, რომლებსაც პირადად აქვს ნანახი და პირადად არიან აი ამ ტრანსპორტი ჩანსტარნი, Skyway ტრანსპორტი მაქვს გადაღობაში, Skyway კაივეისი მედიანი ტრანსპორტი. ხედავთ როგორ გავს მართლაც. ის გენიალური ადამიანი, ის ფანატიკოსი, თურმე ზუსტად მიანიშნებდა, რომ 200 წლის მერე იქნებოდა აი ასეთი ტრანსპორტი, მხოლოდ პატარა დროში შეცდა, რაღაც 100 წელიწადში მეგობრებო. და აი მართლაც 100 წლის შემდეგ გენიალურმა ინჟინერ კონსტრუქტორმა, ბატონმა ანატოლი იუნესკიმ, შემუშავა და დაჰადო აი ეს ტექნოლოგია მთელი მსოფლიოს ხალხის გასაცნობად და ხალხის დასანახად და აი ამ ხალხის მოსაზიდად აი ამ ტექნოლოგიაში. და თქვენ წარმოიდგინეთ, დღეს კომარეობის Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგია 200 ქვეყანაში არის არამარტო ცნობილი, არამედ აი ამ 200 ქვეყნიდან ინვესტორები ყავს აი ამ კომპანიას და ისინი აკეთებენ აი ამ კომპანიის გზის გაყოლას და თვითონ კომპანიის მმართველობითი ორგანოები ძალიან დახვეწილი, ძალიან მიზანსწრაფული გზით მიდიან იმ გამარჯვებისკენ, რასაც ველოდებით დღეს ჩვენ Skyway-ის ნებისმიერი ინვესტორი, Skyway-ის ნებისმიერი პარტნიორი. ჩემო მეგობრებო, სანამ ტექნოლოგიის ნაკვეთში გადავიდა და ვიყვი რომ ძალიან ცუდ მდგომარეობაშია თანამედროვე ტრანსპორტი. აი ხედავ ასეთი სათავებზე, ასეთი დამოკიდებულება ტრანსპორტის მიმართ. ხედავ სად ვერ დაცლი რიგში იმდენი მანქანაც გააჩნია. აი როგორ არის ქალაქებში დასახლებულ პუნქტებში ასე უწესრიგოდ მოძრავი ტრანსპორტი, რომელიც რა თქმა უნდა ქმნის შემდეგ ძალიან საავარიო სიტუაციებს და ამ საავარიო სიტუაციებში ძალიან ბევრი ჩვენი ნაცნობები და ჩვენი ახობელი ადამიანების
ხდებიან ხოლმე ან თუ არ ხდებიან და ძალიან კარგია მათ ყველა დაიხოვეს ან თუ არ ხდებიან არიან ხოლმე მონსტრები ან ისეთი საავადიო სიტუაციები სადაც ხშირად ფატალური შედეგებიც თავდება აი ეს შემთხვევები ხოლმე როგორც გითხარით აი ამ პერიოდში დღევანდელ პირველი დონის ტრანსპორტს აქვს ორი მნიშვნელოვანი აი ასეთი პრობლემა ეს არის სატრანსპორტო გზების და მაგისტრალების გადატრება და უსაფრთხოების არარსებობა რომ უსაფრთხოებაზე შეიძლება იყოს აპარატი იმ სლაიდზე ნაჩვენები ტრანსპორტის მიხედვით რომელიც მე გამჩვენებ მაგრამ ასე არ ხდება თავმხრივად რომ ადამიანები აშენებს გზებს აშენებს მაგისტრალებს სარკინიგზო გზებს ახლოსროვი ტრანსპორტი არის ხშირად ძალიან თუ გონარებაში იმიტომ რომ რამდენადაც ადამიანი ეხება ბუნებას და უხეშად აზიანებს მას ეს ბუნებას უკუ რეაქციას აკეთებს და შედარებით ზუსტად ისეთივე მსგავს შედეგებს აჩვენებს ადამიან ხედავს თქვენ ქვეში დაფარულ მაგისტრალებსა და ტრანსპორტის მოძრაობა შეუძლებელია აგერ ჩანგრეულ გზებს მაგისტრალს სარკინიგზო მაგისტრალს რომელიც ხოლის ზავის ქვეშაა მოყოლილი და ასე შემდეგ. მას ჩვენ ვიცით, რომ დღეს ადამიანი აკეთებს ძალიან ცუდ საქმეს იმ მხრივ, რომ უხეშად ერევა ბუნებაში, უხეშად აზიანებს მის ზედაპირს და აი ეს უკვალოდ არ ხდება შემდეგ ასეთი სიტუაციები, რასაც უკვალოდ არ ხდება და აი ხედავთ რამგონარეობამდე მიდის ბუნება, ცოცხალი სამყარო, მცენარეები, ცხოველები და არამარტო ისინი, თვით ადამიანი. ხედავთ, მე მეგობრებო ამ სლაიდზე, როგორი გამონაბოლქვია ავტომანქანისგან, როგორი არის ადამიანი აი ამ გამონაბოლქში მოყოლილი და ის უნქას ამ მავნე კაზეს, მავნე დაუნაბოლს, ძინა მეტალებისგან შემდგარ ხარეთა, შემდეგ მის ფილტრს ემოქრება და მის ჯანმრთელობას ემოქრება ძალიან დიდი საფრთხე და ჩვენ ვიცით ასეთი ქრონიკული დაავადებები როგორ მრავლდება ხდეს, როგორ გაიზარდა აი ამ ქრონიკული დაავადებების მქონე ადამიანთა რიცხვი და ვიცით ხე იზრდება და იზრდება არ კლებულობს მეგობრებო იმიტომ რომ პირდაპირ პროპორციულად იზრდება ავტომანქანების და ტრანსპორტის რიცხვი მთელ მსოფლიოში. დავაკვირდეთ, რამდენი მანქანაა თუნდაც ჩვენს გარშემო, თუნდაც ჩვენს ქალაქში, ჩვენს დასახლებულ პუნქტში, სადაც ჩვენ ცხოვრობთ და სადაც ჩვენ მოღვაწეობთ და სადაც ჩვენ საქმიანობთ. ეს ხელაღებელი სიტუაციის მიხედვით თუ დაგწერთ აი ამ ტრანსპორტის ასე განვითარება, პირველი დონის ტრანსპორტის განვითარება, სავარაუდოდ შედეგი მოდი მილანელი მსოფლიო. მთელი მსოფლიოს ხალხი, მთელი მსოფლიოს სასიკაცოება, რადგან ძალიან სწრაფად მიდის დათხოვარების პერიოდები. თითქმის ბალანსი მატულობს ატმოსფეროში, დნება ის ჩრდილოეთის და სამხრეთის პოლუსების ყინულოვანი მასები. აისბერგებად გადაიქცევიან და შემდეგ ეს აისბერგებით ბნებიან. შელფური მყინვარები ბნებიან, მეგობრებო, და აი ამ საშინელი მდგომარეობის შემდეგ ძალიან ბევრ ფართობს, ხმელეთის ბევრ ფართობს, ემუქრება საერთოდ გაქრობა. მას ის დონე დაფარავს, როდესაც აი დაქუნვარების შემდეგად აი ასეთი დიდი წყლის მასა დაემატება მსოფლიო ოკეანეს და დაგირება ეს კინულები. ამიტომ მეგობრებო, ჩვენ განგაში სიგნალს უნდა შემოვკრათ ხელი, იმიტომ რომ ძალიან დიდი პრობლემის წინაშე გავართ. უკვე კარგა ხანია, ეს არ არის ერთი და ორი წელი, უკვე 10 და მეტი წელია, რომ ათეულობის წელია, უკვე ასეთ სიტუაციაში ვართ. მეშმეთანე პრობლემა დაემატა, აი ამ პირველი დონის პრობლემას ეს არის ბუნების დაბინძურება. ბუნების დაბინძურება ჩვენ თავზე კარგად ხედავთ, თუნდაც დღევანდელ პერიოდში, ჩემო მეგობრებო, როდესაც ბუნების დაბინძურების შედეგად გაცილია
როგორც ხარ ეს დაავადებების და იმიტომაც ეს ვირუსების მდგომარეობა და ვირუსების რიცხვი. ბოლოს და ბოლოს, აი ასეთი სტატისტიკაზე, სხედავ სლაიდზე, 85% პირველი დონის ტრანსპორტის ამოიხმას სიახისეულ საწოლს მეტოვებოდა. ეს 92.11%. ახლა გამოვიქალოთ, რა რიცხვია აი ტრანსპორტის, მილიონობით, მილიარდობით პირველი დონის ტრანსპორტი იგულისხმება და მოიაზრება ამ 91%-ში და უფრო მეტიც. წარმოვიდგინოთ, მთელი მსოფლიოს მასშტაბით პირველ დონეზე რამდენი ტრანსპორტი გადაასვენება და ყველა ისინი მოძრაობენ ზუსტად აი ამ სიახლისეული სამწაულის და ამ საჩინელი გამონაბოლქვი. ჩვენ უბრალოდ არ ვითვლით აი ამ შედეგებს. თითქოს ვერ ხედავთ აი ამ გამონაბოლქვს. ისევე როგორც ადრე მაგალითად, როდესაც აი ასეთი ხმაურები დადიოდა ტენისაზე, ჩვენ ადამიანები ხედავდნენ აი ამ გამონაბოლქვის საშინელ ფონს და საშინელ სურათს, მაგრამ დღეს არანაკლები ცუდი მდგომარეობაა, როდესაც მანქანებისგან ჩვენ ვერ ხედავთ გამონაბოლქვს, ამ თითქმის ვერ ხედავთ აი ამ გამონაბოლქვს. ეს ისევე აზიანებს ჩვენს სამყაროს, ჩვენს ცხოვრებას, ჩვენი შვილების, ჩვენი პატარების სამყაროს, როგორც აი ასეთ სლაიდზე გამოხატული ასეთი გამონაბოლქვი, იმიტომ რომ მაშინაც ხომ წიაღისეულ საწოლზე მოძრაობდა ეს ტრანსპორტი. დღესაც ხომ წიაღისეულ საწოლზე მოძრაობს ყველა პირველი დონის ტრანსპორტი. გარდა ძალიან ცივი რაოდენობით იმ ტრანსპორტისა, რომელიც არის ელექტრო ძენით მოძრავი მანქანები, ანუ ელექტრომობილები, მაგრამ ქვენ ხომ იცით და ყველამ ვიცით, რომ როდესაც აი ეს ტრანსპორტი მიერთდება დასაწყისად ელექტრო ჩამქოში, ის მაინც თავისებურად უკავშირდება აი ელექტრო და თქო ელექტროსადგურებს, რომლებიც ისე წიაღისეულ საწოლზე მუშაობენ და ისე გამოიმოჩალებენ ელექტროენერგიას. მას აი ეს ელექტრომობილების მიერ გადაადგილება ელექტროენერგიის საშუალებით არც ეს არაა გამოსავალი. მეგონათ, რომ ასეთი ავტომობილები ძირითადად ძალიან ცივია და არ ქმნიან ამის სატრანსპორტო ინდუსტრიაში იმ მხრივ, რომ გასუფთავდეს ეკოლოგია, გასუფთავდეს ჰაერი, გასუფთავდეს გარემო. აი დაგაძლო, და მე მიყვარს ამ სიტყვაში ხმა, დაგაძლო, რადგან უნდა შეიტანოს კორექტივი თელგან და მსოფლიოში პირველი დონის ტრანსპორტის გავრცელების და განვითარების მხრივ. კორექტივი უნდა შევიდეს, მეგობრებო, აი ამ რაოდენობის მანქანებში. აგარ შეიძლება ასეთი პირველი დონის ავტოტრანსპორტის და ნებისმიერი ტრანსპორტის მომატება. პირიქით, მას უნდა დაუთმონ ქცა ისეთ ეკოლოგიურ სატრანსპორტო საშუალებას და ტექნოლოგიას, როგორიც დღეს არის SkyWay-ის ნებისმიერი ტრანსპორტი. და რატომ არის დევანდელი სინებიანი ტრანსპორტი SkyWay-ის ტექნოლოგია ასეთი მნიშვნელოვანი და ასეთი ანგარიშ გასაწევენ ფილოსოფიოს მხრივ? იმიტომ რომ იქნება ახალი სატრანსპორტო ინფრასტრუქტურული დარგი, რომელიც თავისი პოტენციალით არ ჩამოუვარდება და ძალიან ბევრ მაჩვენებელში აჭარბებს კიდეც ისეთ დარგებს, როგორიცაა სამედიცინო, სარკინიგზო და ავტოტრანსპორტო. მეგობრებო, ეს გამოგონება, ეს ტრანსპორტი არის დაფუძნებული სინოპზე და ის მოძრაობს სინებიან გზაზე. აი ეს არის სინებიანი გზა, რომელიც გადაადგილდება SkyWay-ის ტრანსპორტზე. SkyWay-ის სატრანსპორტო გზა, ეს სინები, არის რამდენიმე სახეობის. არის როგორც ხისტი, აი აქ არის მოცემული ხისტი სატრანსპორტო გზა, არის ასევე დრეკადი და არის ნახევრად ხისტი. ჩემო მეგობრებო, სიმებზე დიდი ხანია გვაქვს წარმოდგენა და შეხვდებით ძალიან დროზე აი ამ სიმებს და არ არის ეს რაღაც ისეთი უცნაური და რაღაც
ისეთი საკითხი, რომელსაც ჩვენ არ ვიცნობდეთ, მაგრამ აი როგორ არის ეს სიმი გამოყენებული SkyWay-ის სიმებიან სატრანსპორტო ტექნოლოგიაში? საინტერესოა, ხო? აი სიმები, წინასწარ დაძაბული სიმები, წინასწარ დაჭიმული სიმები, ჩალაგებულია აი ამ კონსტრუქციაში, ეს არის განივი წრილი SkyWay-ის სატრანსპორტო ქსელი. შემდეგ მაშინ არის სპეციალური შემავსებელი და აი ამ ტრანსპორტზე, აი ამ გზაზე გადაადგილდება სიმებიანი ტრანსპორტი. ეს ინოვაციაა, მეგობრებო. ეს ალტერნატივა არ ყავს აი ამ ტრანსპორტს. იმიტომ რომ ეს სატრანსპორტო ტექნოლოგია, SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია მოიხმარს თავისი აკუმულირებადი სისტემების მიერ გამოუშავებელ ელექტროენერგიას. ანუ მას არ სჭირდება საწვავი. მას ყოველდღე პერიოდულად საწოს არ დევს მასში, არ ვასხავს მასში, არ ვაერთებ დაწესებაზე. ის ერთხელ ხდება აკუმულირებადი სისტემების ჩამოსაშვება და შემდეგ ის დღეს წინასწარ გარდაქმნის ელექტროენერგია და აი ამ ელექტროენერგიის ხარჯზე გადაადგილდება. ეს გახლავთ აკადემიკოსი ბატონი ანატოლი იუნიცკი, რომელმაც გამოიგონა აი ეს სატრანსპორტო ტექნოლოგია და ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის შექმნაზე, დახვეწაზე, დაპროექტებაზე მუშაობდა 40-ზე მეტი. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ეს ადამიანი, ბატონი ანატოლი იუნიცკი, აი ამ თავის სატრანსპორტო ტექნოლოგია თავის შვილობილს უწოდებს, შვილობილად თვლის, იმიტომ რომ ნახევარ ცხოვრებაზე მეტი მასზე მუშაობდა. მას შეუყვარდა ეს ტექნოლოგია, ეს თავისი სატრანსპორტო გამოგონება, სატრანსპორტო ტექნოლოგია გამოგონება და რა თქმა უნდა იქ მისი განვითარებისთვის, მისი დანერგვის დანერგვისთვის, მისი შემდგომი წინსვლისთვის და მთელ მსოფლიოში აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის დანერგვისთვის და გამრავლებისთვის. როგორც ჩვენ ვთქვით, სატრანსპორტო პირველი დონის სატრანსპორტო ტექნოლოგიებს ჰქონდათ აი ესეთი ოთხი მნიშვნელოვანი და სერიოზული პრობლემა. ახლა როგორ შეგვიძლია აი ამ პრობლემას SkyWay-ის ტრანსპორტი? მეგობრებო, SkyWay-ის ტრანსპორტი არის მეორე დონის. აწეულია მიწიდან ძველი. მას არ ემუქრება აი პირველი პრობლემა, რაც ქვია სატრანსპორტო გზების და მაგისტრალების გადაკეთება. ის მოძრაობს სამხრივად, მას აქვს სპეციალური გზები, რომელზეც მხოლოდ თვითონ მოძრაობს და ამიტომ იქ გამორიცხული არის ყოველგვარი საქონლის წარმოება. შემდეგი უსაფრთხოების არარსებობა. ზუსტად ის, რომ აი ა ბატონო იქნება საქონლები და არ არის გადაჭრილი მისი სატრანსპორტო გზები, ამიტომ აი აქ მოძრაობა უსაფრთხოა. და გარდა ამისა, მას სპეციალური ჩამონტაჟებული აქვს ისეთი სისტემები, რომ ყოველ ტრანსპორტს რელსიდან გადაცდომას ყოველ მხრივ გამორიცხავს. და ამიტომ მაღლა აყვანილი მგზავრის, ადამიანის და ბოლოს და ბოლოს ტვირთის უსაფრთხოება დაცულია 100%-ის გან. მას ეს სისტემები ყოველთვის იცავს ნებისმიერი ავარიული სიტუაციის. და შემდეგი პრობლემა ბუნების და გარემოს დაზიანება. ანუ და ახლა ფაქტ არ მოიგინეთ, რომ ტრანსპორტი, რომელიც არ მოიხმარს ეგზოთერმულ საქონელს, რომელიც მუშაობს თავის მიერ გამომუშავებულ ელექტროენერგიაზე, ხოლმე დააბინძურებს არა გარემოს და ეკოლოგიას. ეს მარტივი გასაგები და მარტივი მისაღებია. კი, ეს ტრანსპორტი და ეს სატრანსპორტო მაგისტრალები მისი SkyWay-ის კი გას და გაჭიმული არის გარეზე, სპეციალურ გარეზე, მაგრამ ეს გარეზე 200-400 მეტრის დაშორებით განან ერთმანეთისგან და რა თქმა უნდა იმ ზიანს ვერ აყენებენ აი ამ ეკოლოგიას, დედამიწის ზედაპირს, როგორც მოასფალტებული გზები, მობეტონებული გზები, SkyWay-ის ტრანსპორტი არ გადაადგილდება დედამიწაზე არსებულ რელსებზე, რომლებსაც
ძალიან დიდი სამშაროები არის საკემო ჩასატარებლად, რომ აი აქ ტრენის ტრანსპორტმა გაიაროს და ტრენის ტრანსპორტი ისევე როგორც საავტომობილო ტრანსპორტი, მისი გზები ასევე აზიანებენ დედამიწის ზედაპირს და ასევე აი ეს გზები ხდიან იმ სიტუაციებს, რომ ძნელია შემდეგ ეს ძარალი აინაცხაოროს ადამიანმა თვითონ გარემომ. თქვენ წარმოიდგინეთ მსოფლიოში რა რაოდენობის მოასფალტებული გზები და რა რაოდენობის, ანუ რა ფართობის მოასფალტებული გზები და კენგლის მაგისტრალებია. ეს ფუჭებს დაკარგული დედამიწის ხმელეთის ნაწილია, ჩემო მეგობრებო. მასზე ვერ მოიყვა, ანუ ვერანაირ საკოც, მას ვერ გამოიყენებს ადამიანისთვის, აი ჩვენ რომ ვამბობთ პლანეტის საფარისთვის, რომ იყოს ეკოლოგია და იყოს გარემო, იყოს ჰაერი გასაცავებული. ის მასალია მასზე ტრანსპორტი მოძრაობს, მე სიტყვა რომ გახსენე ფუჭად დაკარგული ვახსენე იმიტომ, რომ კი ტრანსპორტი მოძრაობს, ის გადაიყვანება ადამიანები, გადაიზიდება ვირთები, მაგრამ ეს ადამიანისთვის ჯანმრთელობისთვის, მისი ჯანმრთელობისთვის, მისი კარგათყოფნისთვის, მისი ჯანმრთელი ცხოვრების დამკვიდრებისთვის არის ზუსტად ეს ამხელა ფართობები ფუჭად დაკარგული, ეს ქონდა რა თქმა უნდა მხედველობაში. მეგობრებო, მე მაგაჩვენებ ორ სლაიდს, სადაც ძალიან კარგად ჩანს თუ როგორ აზრილი ასე შენებელი, როგორ ნაკლებად არის აქ მატერიალური ხარჯები, ასევე მასალების დანახარჯები SkyWay-ის ტრანსპორტის გზების ასაშენებლად. აი მეგობრებო, ეს არის SkyWay-ის სატრანსპორტო გზა და მასზე მოძრავი SkyWay-ის ტრანსპორტი. აი შემდეგ სლაიდზე ნაჩვენებია მცდელობები, როდესაც ადამიანმა მეორე დონეზე SkyWay ტრანსპორტის მსგავსად აიყვანა ტრანსპორტი, აიყვანა მატარებელი, ააგო უზარმაზარი, აი ახლა დიდი მატერიალური ხარჯებისგან და დიდი მასალების შემცველი უზარმაზარი მაღალი სიმაღლის ბურჯები, მასზე გაიყვანა აი ასეთი ძვირადღირებული გზები და აი ასე აიყვანა მეორე დონეზე გარკვეულმა ინჟინერ-ტექნიკოლმა პერსონალმა, ო აი ეს ტრანსპორტი. მაგრამ თუ უბრალოდ ვიზუალურად შევადარეთ ამბობ ტრანსპორტს, აი კიდე გადავ ფალანკლაიზე, თუ ვიზუალურად შევადარეთ უბრალოდ, ასე არის საჭირო ინჟინერი იყო, ასე არის საჭირო სატრანსპორტო ტექნოლოგიების ცოდნე იყო, უბრალოდ ერთი შეხედვით ვიზუალურად ჩანს, რომ SkyWay-ის ტრანსპორტი აძილი ასაშენებელია და თან აძილია იმ მხრივ, რომ და კარგია იმ მხრივ, რომ მატერიალური დანახარჯები არ ხდება აქ დიდი. გაცილების ნაკლები სახსრები და ნაკლები ხარჯებია საჭირო SkyWay-ის ტრანსპორტის ასაშენებლად. აი ეს კარგად ჩანს აი ამ სლაიდზე. ჩემო მეგობრებო, ეს სლაიდი არის თვალსაჩინო მაგალითი იმისა, თუ რას წარმოადგენს SkyWay-ის ტრანსპორტი და როგორ არის ის შედარებული სხვა ნებისმიერი პირველი დონის ტრანსპორტთან. აქ მეგობრებო მწვანე ფერების ნაჩვენებია SkyWay-ის ტრანსპორტი და ჩნურ ფერებში ნაჩვენებია ყველაზე ნებისმიერი სხვა პირველი დონის ტრანსპორტი, მეტროს მატარებელი, სატრანსპორტო ერთეულები, რომლებიც მოძრაობენ ასფალტზე, ასევე მონორელზე, ასევე თვითმფრინავი, ნუ ეს არ არის პირველი დონის, მაგრამ აი ამ შემთხვევაში თვითმფრინავის მოყვანილი არის ენერგიულ ენერგეტიკულ დანახარჯებთან დაკავშირებით. ყველა ნებისმიერი პირველი დონის ტრანსპორტი უფრო ძვირი ჩდება ყველა სახის დანახარჯებს შორის. აი ნახოთ კაპიტალური ხარჯები, რა დაბალი მაჩვენებელი აქვს SkyWay-ის ტრანსპორტს. შემდეგ როდესაც აშენდება ეს სატრანსპორტო ქსელი, ომას შევდება საექსპლუატაციო ხარჯები, აქაც დაბალი მაჩვენებელია. მე ახლა აღარ გავიმეორებ, თქვენ თვითონ ამ სლაიდზე ხედავთ, რომ მხოლოდ ხარჯებს ჩამოვდრი და სიტუაციებს ჩამოვდრი. თქვენ დანარჩენი თვითონ ხვდებით, რომ რა მაჩვენებელი აქვს და რა
დანახარჯი აქვს კაიროს ტრანსპორტს. მასაზე კაპიტალური ხარჯები, შემდეგ ექსპლუატაციო ხარჯები, ენერგიის დანახარჯები, ასევე გარემოს დაბინძურება, ასევე ავარიულობა, ყველგან კაიროს ტრანსპორტს აქვს დავალი მაჩვენებელი. ანუ ის ყველა ტრანსპორტთან შედარებით უკეთესია, ეკონომიურია და მისი აშენება და მისი დანერგვა გაცილებით ბევრ ეკონომიას და ბევრ სარგებლობას მოუტანს ადამიანს მთელ მსოფლიოს. მეგობრებო, მხოლოდ აი აქ ეს განახეს მწვანე ფერის გამოსახული დიაგრამა არის მაღალი. ეს კიდევ კარგი მაჩვენებელია და კიდევ მაღალი მაჩვენებელია ამ სკაიუეის ტრანსპორტის იმოლოვ მაგნაჩვენებია ზავრების გადაყვანა და პრიცის გადაცე და შედარებული არის ერთეულ ბროში, ერთეულ მანძილზე სხვა ტრანსპორტთან, როგორც ხედავთ, ეს გამტარუნარიანობა და ადამიანების გადაყვანის მაჩვენებელი ამ რეფერენსი და ისე მანძილზე ოფიციალურ ფესტივალში პროცესს წარმოადგენს. ტრანსპორტს შედარებით მაღალი და კარგი მაჩვენებელი. თემო მეგობრებო, მინდა თქვა, რომ აი ამ კაიუეის ტრანსპორტმა მიიღო ძალიან ბევრი გამოხმაურება მთელ მსოფლიოში. მას 19 ქვეყანაში ჰქონდა წარმოდგენილი თავისი ტექნოლოგია. აი ამ კომპანიას 19 ქვეყანაში ჰქონდა წარმოდგენილი თავისი სატრანსპორტო ტექნოლოგია გამოფენებზე. ყველგან დიდი სიამოვნები, ყველგან დიდი ინტერესი ხდებოდნენ ადამიანები აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიას. სიამოვნებით ათვალიერებდნენ მას. და სწორედ ამიტომ ძალიან ცნობილი გახდა დღეს და უკვე რამდენი წელია ეს ცნობილი გახდა მთელ მსოფლიოში SkyWay-ის ეს სატრანსპორტო ტექნოლოგია. მას აქვს მიღებული ძალიან ბევრი პატენტი. 83 პატენტი აქვს მიღებული მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში, ამერიკიდან დაწყებული ჩინეთამდე. და ამიტომ აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიას აქვს უფლება, რომ თავისი ტრანსპორტი დაანერგოს ნებისმიერ ქვეყანაში. იმიტომ რომ ეს ტრანსპორტი უკვე გამოცდილია, უკვე ტესტირებულია მრავალ დასაწყისში. მას აქვს უკვე მინიჭებული სერტიფიკატი და ლიცენზირებულია. და საინტერესოა, სად მოხდა აი ამ ტრანსპორტის გამოცდა, სად მოხდა მისი ლიცენზირება და სერტიფიკირება. თქო მეგობრებო, აი ეს არის მარინა გორკა, ბელორუსის პატარა სამხედრო ტიპის დასახლების ქალაქი მინსკის მახლობლად, სადაც ადამიანები ყოველწლიურად ჩადიან ეკოფესტივალზე და ახალგაზრდებს აი ეს გავლაგებულ სადემონსტრაციო ტრანსპორტს, კაიუეის ტრანსპორტს ჩადიან მასში, იღებენ ფოტოებს, ვიდეოებს, ატარებენ მთელი დღის განმავლობაში კარგად დროს. ეცნობიან ტექნოლოგიას და უახლოვდებიან იმ მიზანს, რასაც SkyWay-ის და ტრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარება მოაქვს. თქო მეგობრებო, მე ხო ძალიან მნიშვნელოვანი რამ მინდა გითხრა. ჩვენ საქართველოს გუნდი, რომელიც ძალიან შემოქმედებითად იქნება ამ სტატისტიკას, ძალიან კარგად მუშაობს. ყველა ძალიან კარგი ხელმძღვანელი, კარგი კურატორი, პირველი ქალბატონი აი საქართველოს ამ ასეულობით ინვესტორებს შორის. და ყოველთვის სიამოვნებით ეს გუნდი მიდივართ ხოლმე აი აქ მარინა გორკაში განლაგებულ ეკოტექნოპარკში და ვესწრებით ხოლმე ეკოფეს. ჩემო მეგობრებო, 2018 და 2019 წელში ჩვენ ქონდა საშუალება ის გაგვეტარებინათ შესანიშნავად ეს დღე, ეკოფესტის დღე. მაგრამ წელს 2020 წელს აგვისტოს თვეში ვერ მოხერხდა ის წასვლა და ეკოფესტის ჩატარება, იმიტომ რომ ვიცით რატომაც. დღევანდელი სიტუაციების და დღევანდელი აი ამ ქვეყნების ჩაკეტვის და აი ამ პანდემიის გამო. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ SkyWay-ის ხელმძღვანელობამ ადამიანებს არც ყვება გული და
და იგეთება ზუსტად ონლაინ არიან ეკოფესტის ჩატარება. მე მინდა გითხრათ სიამოვნებით აი ამ საკითხის შესახებ და აღნაგობრება 23 ოქტომბერს პარასკევს 12:00 არის დაგეთმილი აი ამ ეკოფესტის დაწყება ონლაინ. ინჟინერ
ტენდის პრინც, მაგრამ არაუშავს მე გალაქსიელებს და ვიტყვი რომ 23 ოქტომბერს პარასკევს დაგეგმილია ანატოლი იუნიცკის მიმართულ თელს თავის ინვესტორებთან. თუ რა გააკეთა ბოლო ერთი წლის განმავლობაში, ანგარიშ ჩააბარებს ის ადამიანებს. და ჩილო მეგობრებო, თბილისში, საქართველოს დედაქალაქში, გადაწყვეტილია, რომ ჩატარდეს ანალოგიური ეკოფესტი. საქართველოს ინვესტორთა გუნდი იკრიბება აი ამ ღონისძიების აღსანიშნავად და ხოვნა მექნება, რომ ვისაც სურვილი ექნება აქედან და ვისაც მიაცხენ ხმას, ჩვენი პარტნიორები, სტუმრები, მომიდნენ აი ამ ხეს, შევიკრიბოთ ერთად, აღვნიშნოთ ის მნიშვნელოვანი ხე, აღვნიშნოთ ეკოფესტი საქართველოში, სკაივეის სატრანსპორტო ტექნოლოგიის, ერთად ვუსმენოთ ბატონ ანატოლი იუნიცკის, ერთად შევხვდეთ, გავაკეთოთ პრეზენტაცია სატრანსპორტო ტექნოლოგიის შესახებ, გავიცნოთ ერთმანეთის ერთმანეთს არვიცნოთ და ეს ხე სამხოლოდ გახდეს ჩვენ SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიებთან ურთიერთობის ხე. ჩემო მეგობრებო, ძალიან კარგი დღე იქნება ეს. პარასკევს ფორმეს დაასწრე, ხვდებით, დაგვიკავშირდით, დროს, ადგილს, ყველაფერს გაიგეთ, ძალიან ადვილად მოსაცმელია. ეს არის შუა ქალაქში, ეს არის ძალიან ადვილად მოსაცმელ ადგილზე, ყველანი შეძლებს მოსვლას, ღია სივრცეში, რეგულაციების დაცვით, იქნება აი ეს შეხვედრა, საჯარო დისტანციების დაცვით, ყველანაირად გამართულად იქნება გადასული აი ეს შეხვედრა და ძალიან კარგ და ძალიან საინტერესო დროს გავატარეთ აქ მეგობრებო. ყველანი ერთად. მაშ მე ვიტოვები იმას, რომ ვისაც შესაძლებლობა ექნება მოვა ამ ეკოფესტზე საქართველოში, რომელიც ხარდაჭერას უცხადებს, ის მარინა ბორკაში გამართულ ეკოფესტ ონლაინ, ჩვენს ჩავერთობით ონლაინ აი ამ ღონისძიებაში და გვექნება წარმოდგენა და გვექნება სრული ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა წესდება და რა გაკეთდა მთელი წლის განმავლობაში SkyWay-ის სატრანსპორტო ქსელის და სატრანსპორტო სისტემების დანერგვისთვის. ჩემო მეგობრებო, დრო უახლოვდება, პრეზენტაციის დრო უახლოვდება დასასრულს. მე გეტყვით, რომ ძალიან ცირე დრო რჩება, ჩემო მეგობრებო, ძალიან, ძალიან ცირე დრო რჩება იქამდე, სანამ აი ეს თვე დამთავრდება და მაღალი დისკონტის კონი აქციებს შევიდეთ. ჩემო მეგობრებო, მე მინდა ასეთი რამე ვითხრათ, რომ აი ამჟამად დღეს მდგომარეობით დასაშურია ის ფაქტი, რომ საბოლოო დროზე მოვიდეთ აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიაში, რომელიც შემდგომში განვითარების მხრივ გადაუძრებს ყველა ტრანსპორტს, ყველა პირველი დონის ტრანსპორტს, ჩაანაცვლებს მას მის დიდ რაოდენობას და იქნება 21 საუკუნის ტრანსპორტი. მეგობრებო, ამიტომ მინდა რომ გაიაზროთ, შეაფასოთ ეს ტრანსპორტი, გაერთოთ ამ ტექნოლოგიას თქვენ სპონსორებთან ერთად, თქვენს ადამიანებთან ერთად, ეს მოგიწვიათ აქ. და ბოლოს და ბოლოს, ვისაც შესაძლებლობა გაქვთ, შეგიძლიათ მოხვდეთ ზუსტად აი მე დღეს ხარით 23 ოქტომბერს, აქ იქნება პრეზენტაცია, აქ იქნება სატრანსპორტო ტექნოლოგიის გაცნობა, აქ იქნება ეკოფესტის მიმდინარეობაზე თვალყურის დევნება და ხედვა, აქ იქნება ყველა ის სიტუაცია, რასაც ჰქვია SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის გაცნობა, შეცნობა, განვითარება და სწავლა. მეგობრებო, ხომს რომ ხედ ხვალ ზე მიაცდენეთ ადამიანებს თმა აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის შესახებ, ვისაც ჯერ არა აქვს ამაზე ინფორმაცია, განსაკუთრებით
იმას მისცეს ეს ინფორმაცია. რადგან როდესაც ეს სატრანსპორტო ტექნოლოგია გავა მსოფლიო ბაზარზე და ეს იქნება ძალიან მალე, თუ რაღაც ერთი ეტაპია დარჩენილი აი ამ ბაზარზე გასასვლელად, შემდეგ ეს ადამიანები შესაძლებელია სინანული იქნება ამ ადამიანებმა, რომ მათაც რომ გაეგოთ ეს ტექნოლოგია, აი ამ ეს ინფორმაცია რა ქონოდა, ხომ მოვიდოდნენ აი ამ კომპანიაში, ხომ გახდებოდნენ მისი მეცნიერები, ხომ შექმნიდნენ თავის წვლილს აი ამ ეკოლოგიური სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებაში. მეგობრებო, აქ მთავარი ის არის, რომ ადამიანებს მისცეს საშუალება მიიღონ მონაწილეობა აი ამ ეკოლოგიურ ტექნოლოგიაში და მის განვითარებაში ჩადონ თავიანთი წვლილი, თავიანთი სახსრები, თავიანთი პატარა აგური, ერთი აგური დადონ იმ მშენებლობაში, რასაც დღეს ამდენი 9 მილიონზე მეტი აქტიური აქციონერი და აქტიური ინვესტორი აკეთებს დღეს მთელ მსოფლიოში, რა თქმა უნდა მართლობითი ხელმძღვანელობით, დახმარებით და მისი ფინანსალობით. მეგობრებო, არის ჯერ კიდევ დრო, არის რომ საქციო პაკეტები შეიძინა ადამიანებმა, არის დრო ჯერ რომ მოვიდნენ კიდევ აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიაში და ძალიან ცოტა ხნის შემდეგ ეს დრო აღარ იქნება, დამთავრდება. როდესაც კალინის სატრანსპორტო კომპანია ეს ტექნოლოგია გავა ბაზარზე, იქ შემდეგ უკვე ძალიან ძვირი ეყირება ამ აქციების შესწვა. დღეს კი მეგობრებო, ის ეს აქციები მიზერულ ფასად იყიდება. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ 1200 დოლარში შეგიძლიათ 96000 აქციის ყიდვა, რომელსაც შემდეგ ბაზარზე გაცვლის დროს დაჭირდება 96000 დოლარის ჩადება. რადგან შემო მეგობრებო, აი ამ კომპანიას თავის პროგრამაში უწერია, რომ პირველივე დღიდან, პირველივე წუთიდან, როდესაც ეს კომპანია იქნება ბაზარზე, მას მისი ერთი აქცია ეგრება 1 დოლარი და ადვილი გამოსასწრებელია, რომ დღესაც მას ყიდულობს სადღაც 1 ცენტად. როდნაურ მეტად რამხელა შემოსავალს, რამხელა მოგიბეს მიიღებს ადამიანი აი ამ კომპანიის ბაზარზე გასვლისას. და განა მარტოდ ფინანსურ მოგებას და ფინანსურ შემოსავალს მიიღებს, არა მეგობრებო, აქ მეორე და მთავარი კეთილშობილობის საქმეა კიდევ გასაკეთებელი და კეთილშობილობის საქმეში ძებ ჩვენ სახეს და ჩვენ შრომას, ჩვენ ენერგიას და ჩვენ მომავალს ვუყურებთ. ასე მეგობრებო, რომ როდესაც Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგია იქნება ბაზარზე, როდესაც იქნება მრავალი სატრანსპორტო ტრასა აშენებული, როდესაც დაინერგება მრავალ ქვეყანაში აი ეს ტრანსპორტი, როდესაც Skyway ტრანსპორტი ჩაანაცვლებს დღევანდელ პირველი გონის ტრანსპორტს, მოხდება ასეთი რამ მეგობრებო, რომ დაიწყეს ნელ-ნელა დაიწყეს გაჯანსაღებას ჰაერი, ეკოლოგია, გარემო, ამოიწურს თავს მეგობრებო, მართლა ამოიწურს თავს მთელი მსოფლიოს ეკოლოგია და გარემო, რადგან მათ კი არ მიემატება ეს წავე და დაბინძურებული ჰაერი და გამონაბოლქვი მძიმე მეტალები და ეს საშინელი ჰაერი, რომლისაც ცოცხლ უკვე ძალიან ძნელია და ძალიან დამაზიანებელია. აი ეს კი არ მიემატება ეს გამონაბოლქვი. პირიქით, Skyway ტრანსპორტი ჩაანაცვლებს პირველი დონის ტრანსპორტს და საზეთანობით ნაკლები და ნაკლები გამონაბოლქვი წავა ატმოსფეროსა და ჰაერში. გაიზრდება Skyway ტრანსპორტის რაოდენობა, გაიზრდება ერთეულების რაოდენობა, რასაც ჩაანაცვლებს Skyway ტრანსპორტის სამსოფლიოში და ამით გაუმჯობესდება ჰაერი და გაუმჯობესდება ეკოლოგია, გაუმჯობესდება გარემო. მეგობრებო, ამიტომ ვთხოვთ, რომ მიიღეთ მონაწილეობა ეკოლოგიის გასუფთავებაში, ჰაერის გასუფთავებაში, ბუნების აღდგენაში, იმ სიტუაციებში და იმ სამუშაოებში, რასაც დღეს წარმოადგენს სატრანსპორტო ტექნოლოგია და მისი კომპანია აკეთებს. აი ასეთი მნიშვნელობის თუ მიუძღვით, ასე თუ მიუძღვით ამ საკითხს,
ახლა ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი მოსვლა IAM კომპანიაში. თქვენი მოსვლა Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიაში. შემო მეგობრებო, ეს როგორც კი დამთავრდება ეს პრეზენტაცია, ხასაცე ზომში ხდებით ერთმანეთს, სადაც იქნება საუბრები როგორ და რანაირად შეხვდეთ და როგორ გავაკეთოთ ეს ორგანიზაცია, სადაც ჩვენ ეკოფეს ჩავატარებთ საქართველოში და ჩავეთობით ონლაინ აი მარინა გორკაში გამართულ ეკოფესზე. კიდევ ერთხელ დახსენეთ მეგობრებო, ეს ეკოფესი ტარდება არასწორად 23 ოქტომბერს დღის 12 საათზე. ახლა ნიუში დავდებით და გადავდივართ ზუმში, მეგობრებო, და აი ეს ზუმში იქნება უფრო დეტალურად ლაპარაკი აი ამ საკითხებზე. კაცებს დამდებოდეთ.